And there was a people that we are doing executing. He set the bar so high. It will be really difficult to start to compete, and it will be a big challenge for anyone. Thank you so much. Enough about the Georgian hospital. I have got a new kid, a Jetta, and I've got a new family. And you ask me to call, and if there's anything we need, then everything kind of falls into place. Yes, now I'm coming back to your family. Ხედი ამერცის განმავლობაში ქრისტიანებმა უსმახველა გაგვაოცა საქმისადმი დამოკიდებულებით გულწრფელობით მან უზარმაზარინდობა მოიტპოვა საქართველოს შეერღებული ძალებისგან თავდაცვის სამინისტროსგან სწორედ იმიტომ რომ არც ერთ ჩვენგანს არც ერთი დღე მისი აქ მუშაობის ეჭვია შეყვარია რომ ის ქართველი იყო რომელიც უბრალოდ ქართულად ვერ ლაპარაკობდა დიდი მადლობა მინდა უთხრა მას დიდი მადლობა მინდა უთხრა ნორვეგიის ხელისუფლებას თავდაცვის სამინისტროს ასეთი ოფიცრის გამოგზავნისთვის და დარწმუნებული ვარ რომ მისი შემცვლელიც რომელიც ასევე ნორვეგიის შეერღებულ ძალებს წარმოადგენს, ზუსტად ანალოგიურად გააგრძელებს ამ ძალიან ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვან საქმეს. ცენტრის განვითარება უნდა გააგრძელდეს იმავე ტემპით და თუ უფრო მეტით არა, ვიდრე მანამდე იყო და რაში ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის ბატონ კრისტიანს, რომელიც ძალიან დიდი ღვაწლი დადო აი ამ უმცირეს დროში ჩამოყალიბებულიყო და გამართლა დემუშავა ამ ინსტიტუციას. დარწმუნებული ვარ, მისი შემცვლელი ასევე შეეცდება შეინარჩუნოს ის გუნდური მუშაობის სტილი, რომელიც დაამკვიდრა ბატონმა კრისტიანმა. აქ მუშაობა ჩემთვის მნიშვნელოვანი გამოცდილება იყო. ასეთ უნიკალურ გამოცდილებას სხვაგან ვერასდროს მივიღებდი. ფანტასტიკურია ის პროგრესი, რასაც მივაღწიეთ. აქტიურად გვიჭერდა მხარს ნატო და ქართული მხარე. ჩემთვის ეს თანამდებობა სერიოზული გამოწვევაა. ნატო საქართველოს წვრთნისა და შეფასების ერთობლივი ცენტრის ისტორიას დღეს ვწერთ და იმედი მაქვს შევიტან ჩემ წვლილს ამ საქმეში. ახალი მიღწევებია შესასრულებელი.